დაიწყოთ. სადავლი ავტორია ვენედიქტ ეროფეევი. რუსი. სწორედ რომელ წიგნში ხვდებით იოსარიანს? შემდეგი. ხაფანგი 22, მინდა წერა რა გითხრათ, რით გაგახაროთ? ისა, ილია. სწორია მარტინთა რომელ საგვარეულოს აკუთნის კასტელის კლდე? ისა, ლანისტერები. სწორია რომელ საუკუნეში გამოიცა გზაზე? მეოცე. სწორია რაგვარია ლოტის ცოლის ავტორი ვისლავა? ისა, შიმბორსკა. სწორია ჭელძეს რომელ რომანში ხვდებით ურუკს? შემდეგი. ყოველმან ჩემან პონომა, როგორია დასავლეთის ფრონტი რემარკის წიგნის სათაურში? უცვლელი. სწორია სადავლი ეპოსია მაჰაფარატა? ინდური. სწორია რუსთაველთან ვის წაართნოს ტარიელი გამოქვაბულს? ტარიელი გამ შემდეგი. დევებს მილორად პაუჩის ხაზარული სიტყვის? კონა. სწორია კომისებში რამაც ხელით ვიცნობ ტონი სტარკს? ისა, აირონმენი. სწორია რომელი ქართველი წელის მოთხრობაა დიდი იოსები? ისა, ილი, აკაკი. განსახურდიას ვინ დაწერა დორიან გრეის პორტრეტი? ისა, ოსკარ ვაილდი. სწორია რომელი წელის პერსონაჟია მადამ ბოვარი? ისა, შემდეგი. ფლობერის ჰერბერტ უელსის რომელ წიგნში აღწერილი მარსელთა შემოტევა? შემდეგი. სამყარო თომი ვისი პიესაა ბაყაყები? ისა, შემდეგი. არისტოფანე როგორია სამყარო კონან დოილის წიგნის სათაურში? შემდეგი. დაკარგული დრო ამოიწურა. დათამ დააგროვა 10-2 პასუხი.